გამარჯობა. მე ნიკა ვარ ეგეთა მოტორსის პერსონალური მენეჯერი. ზამთარი წელიწადის ყველაზე ცივი და ამასთან ძალიან სასიამოვნო სეზონია. თითქოს გასართობი არ არის. ამიტომ ძღოლები ისეთ ადგილებს მიაშურებენ, სადაც განტვირთვაა შესაძლებელი. მათ ისეთი ადგილები იზიდავთ, სადაც მხოლოდ მაღალი გამავლობის ავტომობილით, ეგრეთ წოდებული ჯიპით გადაადგილებაა შესაძლებელი. ამ ლოგში ყურადღება მინდა გავამახვილო მაღალი გამავლობის ავტომობილებზე და იმაზე, თუ როგორ გამოვიყენოთ მისი შესაძლებლობები მაქსიმალურად. გარდა ასეთი ავტომობილის მაღალი დგომისა, დიდ როლს თამაშობს ძრავის ბრუნვის გადაცემა საბურავებზე. მას სწორედ იმიტომ ქვია მაღალი გამავლობის, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია მოიყვანოს 4-ვე საბურავი მოდებაში. რამდენჯერმე შევსწრები ვარ სიტუაციას, როდესაც მაღალი გამავლობის ავტომობილს დიდ ბრუნვზე ამუშავებენ, მაგრამ ავტომობილი ვერ იძვრება, საბურავები ტრიალებს, მაგრამ უშედეგოდ. მოდი ახლა ტექნიკურ მხარეს შევიხოთ. მაღალი გამავლობის ავტომობილს გადაცემათა კოლობზე დამონტაჟებული აქვს სპეციალური გამანაწილებელი. ასეთი ტიპის ძველი თაობის ავტომობილებზე შეამჩნევდით გადაცემათა კოლოფის ბერკეტის გვერდით კიდევ ერთი პატარა ზომის ბერკეტს. თანამედროვე ტექნოლოგიებში ასეთი ბერკეტი შეცვალა აი ამ ჩამქრალმა, სადაც აუცილებლად დაწერია H2, H4 და L4. H2 მიანიშნებს გამანაწილებლის სტანდარტულ პოზიციას, როდესაც ავტომობილი მხოლოდ ორ საბურავს მიიღავს, დანარჩენ ორს კი უბრალოდ ეკრტნობა. ესეთი გადაცემი ჩორს ვერ წახვალთ. H4 პოზიციას მოდებაში მოყავს წინა საბურავებიც, ანუ ავტომობილი სრულად ამძრავი ხდება. უმეტეს ავტომობილზე საჭიროა მისი გაჩერება და კოლოფის განეიტრალება. ამის შემდეგ ვთავთ H4 პოზიციას და ვაგრძელებთ სვლას უბრალოდ თოვლიან ან გრუნტიან გზაზე. ძიმე პირობებში მისი გამოყენება არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ ძალა ადგება ძრავს, გადაცემათა კოლოფს და სხვა სავალ ნაწილებს. ასევე აკრძალულია მისი ასფალტიან საფარზე გამოყენება. L4 პოზიციას ასევე მოძრაობაში მოყავს 4-ვე საბურავი. ის ანელებს სვლას. ამის ხარჯზე აძლიერებს გადაცემას დაახლოებით 2-ჯერ. ძრავი უფრო თავისუფლად ავითარებს საჭირო ბრუნვას და ავტომობილი მზად არის რთულ გზებთან გასამკლავებლად. ახლა რადგან აქამდე ამოვედით, ნახოთ სადამდე მიგო ჩვენი ავტომობილი ამ შესაძლებლობებით და ზამთრის ასფალტის საბურავით. ეს ის რჩევები იყო, რომელიც ყველა დამწყებ მძღოლს გამოადგება. მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დაგველოდეთ ყოველ პარასკევს. გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.